Prelim event of the evening. This fight is 3 rounds in the TFC light heavyweight division. And now, introducing first, fighting out of the blue corner, a fighter holding a professional record with 0 wins, 0 losses. He stands 180 centimeters tall, weighing at 90 kilograms, fighting out of Tbilisi, Georgia, Giorgi the Bison Dvali! And now, introducing his opponent, fighting out of the red corner, a fighter holding a professional record with 0 wins, 0 losses. He stands 170 centimeters tall, weighing at 83 kilograms, fighting out of Svaneti, Georgia, Nikusha, the Emperor! Our referee in charge of the octagon. ოპა, აბა რა, აბა რა. ოი, რა? ა ა დაიქა. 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 რას გითხრა? აბა რა. ოპა! მუხლი, მუხლი გააკონტროლე. მუხლი და მუხარი არ შეიძლება. 2 წუთი და 30 წამი. მუხლი არა? არა. მუხლი და მუხარი არა. რატო ასახვევ? გამოიცალე და დაიწყე. გამოიცალე დაიწყე. აი. არ დაიკავო. რა ხდება? მარჯვენა ხელი გამოანთავისუფლე. მარჯვენა იწერებიან ბიჭები. ჯერ მხოლოდ მაყურებლები. ჯერ ხო. ჯერ ეხლა გახვდა. ჯერ ეხლა გახვდა. მარჯვენა ხელი გამო არ შეიძლება. მუხლი არა. მოიქცა ჩხუბი და. შემდეგ გამოყენებაზე დააკეთე. ტანში ორივემ გამოიყენა და მაგ წუთი და 40 წამი. ბევრ ენერგიას კი, კი, კი. კაი, დაიცავი, დაიცავი, დაიცავი. ოპა. აბა რა. არა, არა. ფეხი, ფეხი, ფეხებს შორის აუტანე. არაფერი არა. აქ ვერ არა. გაიზინე. კაია, კაია. კაია, კაია ნიკუშ. რამდენია დრო? წუთი და 10 წამი. ნიკუშ, არაფერი არ წის თავი გამოაძინე მარცხენა ხელი და თავი. არ დაიყალო ძალიან. მიდი. ერთი წუთი დარჩა. მარცხენა ფეხი დაუწირე. სად არის ვერ ყავ. მარცხენა ფეხი დაუწირე. კაი, კაი. თავი ამოწირე. არ გაუშვა, არ გაუშვა, არ გაუშვა. გამოაძინე. დრო, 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 დრო. Referee Luka has called the stop to this contest in the very first round to declare the winner by guillotine, Giorgi the Bison Dvali. Congratulations on your very first victory in the TFC. Tell me your thoughts about the fight. დიდი პატივისცემა ჩემ მეტოქედ. წონაშიც მეტი ვარ, გამოცდილებაც უფრო მეტი მაქვს და მაგის და მიუხედავად მეჩხუბა აგერ კაცი და ძალიან დიდი პატივისცემა ამის. და ეს გამარჯვება იყო ძალიან 50-50-ზე რა. იგივენაირად შეეძლო და დავეჭირე და არაფერს არ ნიშნავს. თუ რემატჩი გინდა ძმაო? გაიქცა ეს მადლობა რომ მოხვედი ჯიგრების. შემდეგი სამომავლო გეგმებზე რაც ვეტყვი, ვინმესთან ჩხუბი თუ გინდა? სამომავლო გეგმები რავი. გამოცდა მაქვს. ამერიკაში მინდა წასვლა და გინეკოლოგიას ვფიქრობ, რა ვიცი და ერაც არ. არ გინდა გინეკოლოგი. ჩხუბს აღარ ვაპირებ რა. უროლოგია. არაა ჩემი სფერო. Give it up for the Bison. Woo! თუ გინდა აქვე tell me your thoughts about the fight. It was a very good fight and tell me what do you feel after the fight? არ ვიცი. რეალურად ფაითი მაშინ დამსრულდა, როცა ეფაში მომხდა მუშტი და ნოკდაუნში ჩავარდი, პროსტა მაქსიმალურად შევეცადი, რომ. არ ვიცი, ძალიან ცუდია როცა აგებ, რაღაც ძალიან დარწმუნებული ვიყავი ჩემ თავში, ალბათ ზედმეტად დარწმუნებული ვიყავი, არც მივარჯიშია, რაღაც ძალიან აბუშად ავიგდო ჩემი ოპონენტი, რომელსაც ძალიან დიდი პატივსაცემად ძალიან მიყვარს. ჩემივე ილეცია გამომიჩი რა, მთელი ის დრო. ფაქტ. ცხვირზე წაგისვა, იმიტომ რომ ცხვირი გიჩანს. დავაი, ლეგა, დავაი. დავაი, ლეგა, დავაი. Hello, ladies and gentlemen. This is the prelim event of the evening. This fight is 3 rounds in the TFC bantamweight division. And now, introducing first, fighting out of the blue corner, a fighter holding a professional record with 0 win, 0 loss and 1 no contest. He stands 175 centimeters tall, weighing at 65 kilograms, fighting out of Kakheti, Georgia, Lega the Drummer Lekashvili! And now, introducing his opponent, fighting out of the red corner, a fighter holding a professional record with 0 wins, 0 losses. He stands 173 centimeters tall, weighing at 60 kilograms, fighting out of Dublin, Ireland, Goga, the White Fang, Tchikladze! დავაი გოკა. აი, აი ბიჭი. აი ბიჭი. აი, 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 ბიჭო, აბა. გოკა ხელი კი არა. ცოტა კიდე ასალე. კაი, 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 დისტანცია, დისტანცია. დისტანცია. მიაყარე, მივალ. არა უშვა. კარგადაა, კარგად. ცოტა კიდე ასალე თუ გინდა. არა უშვა. დავაი, მიდი ბოლო, ბოლო, ბოლომდე, მიდი ბოლომდე. ატკანია, მიდი ბოლომდე, მიდი ბოლომდე, კიდე, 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 კიდე. შეპრიალებულია. ხელები მაღლა. მაღლა. გოკა. დაიცვა, კაი, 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 არ გაჩემ, არ გაჩემ, კაი, კაი. დრო რამდენია? კიდე, კიდე. ჯერ რა სად გეჩქარებთ, მე ორი წუთია. ფეხები, ფეხები. რა ვიცი? სახეს, ხელები სახეს. Let's go. ლეგა შენს. ლეგა ხელები ყბასთან აწიე. აი ფეხები. და წინა ხელით ემუშავე. აი, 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 არა უშვა, არა უშვა. გოკაში კონორ მაგრეგორს ხედავ. აი, მიდი, მიდი. ბიჭებო, ბრავო, ბიჭებო, ბრავო. ნიკუშ, ნიკუშ. აი ეს უხი. აი, საღო, ბიჭებო, საღო. ლეგა ფეხები გამოიყენე. ლეგა ფეხები გამოიყენე. დაისვენე, დაისვენე ცოტა ხანი. არა, MMA-ია რა. იმე კრივი მიდის. ლეგა ჩიგლაძე. შეკან, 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 კარგად. ხელი, ხელი, კაი ბიჭი, კაი ბიჭი. ჩემი რო რა დრო რამდენია? მე რო ვითხარი? დრო რამდენია? საჩი, ერთი წუთნახევარი. დაახლოებით. აი, ლეგა ფეხები გამოიყენე. ლეგა, აუ, ბაზარი. ლეგა, რაც კითხე? რაც კითხე ხო? ხელები ყველასთან, აი, აი, კაი იყო, კაი იყო. ბიჭებო, თავი დაიცაო. აი. ხშირად რა სწორად აჩერეს. რა MMA დახრილი, ანუ ისა MMA-ია, მაგრამ არ არის. MMA-ია, მაგრამ უნდა გააჩეროს. თქვენ. კაი მეგობრებო. კაი ბიჭი, ოპა, ეგ არის სტილი. ოპა! დავაი, დავაი, ბიჭები, ოპა! დავაი! კაი, კაი, კაი. აია! აია! კაცი, კაცი. არ ცადე ეგეთი რაღაცა. დავაი. შორიდან ერთად. კაი, კაი! ორი წამი განმოგირეკე. ანდა ორი წამი. აი. ორი წამი. ორი წუთი და 20 წამი. აი, შეგიძლია. ო, კაი იყო. არა უშვა, არა უშვა, დავაი, დავაი, მაღლა. დაუმცადი, ხელები მაღლა. ხელები მაღლა, ხელები მაღლა, ხელები მაღლა. წავიდა, სხვა ნაწილებიც სხვა ნაწილებიც გა. კაი ბიჭი! გამოიცადე, გამოიცადე. ჯები ამუშავე. კაი ხარ! რატო? დაიცა, არაფერი, არაფერი არ არ გავი. მიდი, კაი ბიჭი, კაი ბიჭი. წუთი და 40 წამი მოდი, მიდი, მიდი. კაი ბიჭი. 6 7 ირეკა შეჩემა სად გვეღზება. ძალიან დაიცავი, დაიცავი. შეჩემა რა უტევ, დაიცავი მერე. ძალიან ძლიერი შეხვა დააგირ ხო ეგეთ, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი, აი ცოტა დაუკელით იმას. დავაი. გოკა, შუხრო, მე მგონი, მე მგონი პოინტი. ეგ დავაი. დავაი. აგრძელე, გაგრძელე. აგრძელე. დავაი, 50 წამი. კაი, კაი, დაიცავი ჯობია შეჩემა. ო! კაი, კაი! უ! არ გინდა ეგ გაგაფრთხილება. გაისწორე. შეიძლება, მაგრამ ძალიან იმეტებენ ესენი. რა, ანუ თქვენ თუ გინდა დავუყრე. კაი. ხო. დავაი. ავაი, ეგ ცოტა 30 წამი შეგიძლია მთლიანად არ დააკლო. მაგარი ბოი მიდის და უყურე ლუკა. გააფუჭებს ჯგუფს. აი! კაი, კაი, ეგ ჯები ემუშავა. მიდი სავა კამერა დაუმიზდე შეჩემა. გასტრიალდა. დაუმიზდე. დაუმიზდე. მიდი, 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 არ გაჩერე, არ გაჩერე, არ გაჩერე, ორი, დრო, დავა. კი, კი, ბიჭები, MMA არ დაგაუწყდათ. ეგ დრო რა აი, კაი, აი, აი, ორი წუთი. აი, აი, მიდი, მიდი. ოპა! ეგა. ორი წუთი და 30 წამი ეგ არის. დაისვენე ეგ. გოკა, ბიჭო, ის რაც გითხრა, არ არ გაჩერებ ჯერ. აი, აი, იდავში ჩაიდე ხელი, იდავში ჩაიდე ხელი, იდავში ჩაიდე ხელი, აი, კაი არის. აი, უნდა მოუტან. აია. Stop the fight. Ბრავო, ბიჭები, ბრავო. Referee Luca has called a stop to this contest in the last round of the fight to declare the winner by rear naked choke, Luca the drummer Megashvili. So I'm here with the winner, the drummer. Tell me your thoughts about the fight and how do you feel after your first win in the TFC? სავა ცოტა ახლოს მოდი. საქართველოს აღიარების მერე ინგლისურად არ ვილაპარაკებ და ქართულად უნდა ვილაპარაკო. პირველი ფაითის მერე ჩემი არპობის მენელობის გამო. რატომღაც no contest-ი დასრულდა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ღირსეული მოწინააღმდეგე შემხვდა და ამ მატჩში ღირსეულად მოვიგე. მინდა გითხრა, რომ რანკინგებში უკვე შეხვალ. მადლობა. და what are your future plans and is there anybody you want to call out? ჯერჯერობით არავინ არ მყავს ესე, ვისაც შეიძლება ვეჩხუბო, მაგრამ ზაფხულის ფაიტზე დაველოდები ვინმეს თუ შემირჩევა. Thank you. Give it up for the drummer. მადლობა. მოდი კოკა. So I'm here with the White Fang. What a performance by you today. The fans love it. Everybody loves it. I can say to you that you are one of the BMFs in this division, and tell me your thoughts about the fight and how do you feel? როგორც გაგისწორდა ისე მოვულოცე უბრალოდ შენ მას წესით მოუგება რა. რავი. შენ გადამიყვანა და ფეხი არ სამომავლო გეგმებზე რას გეტყვი? ვინმესთან ჩხუბი გინდა? აღარ გინდა? Give it up for the White Fang. Hello ladies and gentlemen, this is the co-main event of the evening. This fight is 3 rounds in the TFC middleweight division. And now, introducing first, fighting out of the blue corner, a boxer holding a professional record with 0 wins, 1 loss. He stands 181 centimeters tall, weighing at 84 kilograms, fighting out of Moscow, Russia, Georgi, 2 balls, 1 heart, Gobachia! And now, introducing his opponent, the challenger, fighting out of the red corner, a wrestler holding a professional record with 1 win, 0 loss. He stands 181 centimeters tall, weighing at 76 kilograms, fighting out of Afghanistan, Nika the Terror Gabrichidze! დავაი, დავაი. ოპა, ეგრევე ჭიდაობა. კაია, კაია. ყილად, ყილად, ყილად. კოჩ, გამოდი, არ დაიღალო. აი, კაია. აი, კაია. ელა, აი, კაია. აი, აი, კაია. კაია. აი, გამოდი. აქე დაატრიალე. არა უშავს. აი, ფეხი გამოუდე, ფეხი გამოუდე. ფეხი გამოუდე. აი, გობ, შენ გამოუდე პირიქით. არა, არა. აი, ეგრე გობ, აი, ეგრე კაია. ამოუკარი, ამოუკარი, აი ეგრე, შეძლებ, მიდი. ახლოს იყავი. მარცხენა ფეხი ჩაუდე მაგის ფეხზე, მარცხენა ფეხი ჩაუდე. აი ეგრე, აი ეგრე. აი ეგრე, ეხ შეგიძლია დაიცე უკან, უკან შეგიძლია დაიცე, უკან შეგიძლია დაიცე. აი ეგრე კაია, ორჯერ ორი წუთი გრჩება. გაბრო, იდაპირე სადღაც რომ უნდა აწევინო რა, თუ გინდა რომ გამოხვიდე. გოჩ, კაია ეგრე, ზურგზე თუ გადახვალ კაი არის. ოპა, კაი. გაბრო, მიდი. ორი წუთია. გაბრო, შეგნით. შიგნით და ფეხი გაბრო. ძალიან დიდი ხანია, აი ეს უკვე გონი შიგნით არის. დავაი გობეჩ, კაია, ორ ფეხები შეკარი, ფეხები შეკარი, ფეხები შეკარი, ბრავო გაბრო. ფეხები შეკარი, აი ეგრე, იყავი ეგრე. რო გაუძელი დაიღლება. გაუძელი დაიღლება. ხელის ქვეშ ამოუტარე, ხელი დაუფიქსირე. გაბრო ხელი ამოუტარე. წუთი და 33 წამი. აი ეგრე აწი, ფეხებით ეცადე. წუთი და 30. ხელი ფეხი შეუწყვეტ. არ გავუშვა. ადგილი და გაბრო იდახში ჩაიდე ხელი. იდახში ჩაიდე. სუნთქა. ზურგი აიღე შეკარე ფეხები შეკარე. აი ეგრე. ნუ წინ გადააგო. გაბრო ყმა ყმაში ჩადე, ყმა ყმაში ჩადე, ყმა რაც შეიძლება გობეჭ კაცი. კაი ხარ გობეჭ, კაი ხარ. კაი ხარ გობეჭ, კაი ხარ. თეფ. აუ საღოლ. Georgi, 2 balls, 1 heart, Gobechia. Congratulations on your first victory in the TFC. Tell me your thoughts about the fight and how did it go? Бой был хороший. Я был сильный, хороший оппонент. Это был очень хороший бой. Спасибо ему за бой. Габро. Я надеюсь, что в будущем я смогу встретиться с любым бойцом. У меня нет проблем вообще сражаться с любым человеком, который будет. Спасибо всем бой за фанатам. Спасибо. So he said he was a really good opponent. They are brothers. And thank you to Gabro. So now, tell me, what does the future hold for you? And is there anybody you want to call out, or is there anybody you want to fight, or is there anybody who you want to avenge your loss? Да у меня нет разницы, с кем я пойду, с любым. Любой боец принимается на драку со мной, я приму любого. Thank you. Give it up for the Georgi, 2 balls, 1 heart, Gobechia. I'm here with the Terror. Tell me your thoughts about the fight. Yeah, the fight was nice. I mean, this guy is strong. Not like the last opponent I faced, remember? Yeah. It was an easy one. But this guy is a bit stronger. He has mass, the weight, and I think I need to exercise more. My stamina is like bullshit. And I need to train, and maybe 2-3 months in, I'm ready to fight again. In the summer? Yeah, sure. So, tell me your future plans. Is there anybody you want to call out, or is there anybody you want to fight? Yeah, the last time, like I said, there are 2 guys I want to call out. I already said Bachi from Tereteli and another clown from Kutaisi, Levancho. But they're a bit afraid of me, I guess. Yeah. But anyway, I'm calling them out. Let's see what the outcome is. So you lasted more than 1 minute in the choke. Yeah. Tell me what were you thinking about it? I really didn't want to lose, but Yeah, I know. But also I didn't want to faint. Yeah, I know. So it was the last breath. You're a true warrior. Yeah, You're a true warrior. Give it up for the Terror. Thanks. There you go. 0 loss. He stands 187 centimeters tall, weighing at 98 kilograms, fighting out of Catalonia, Spain, Shaka, the City Boy! Our referee in charge of the octagon, me. ჩემი ჩხუბი იყოს მუხლი თუ დაყვი, მყარი არ შეიძლება, თავისუფლად არ შეიძლება არაფერი. არ არის. ლე გაიღებ. ლე გაიღებ, იღებ. დავადი, გადი თქვენ კორნერებში. წავიდა. ორივე ბურთი რო დროს. აი, კარგად მოძრაობ, კარგად მოძრაობ. ორი წუთი და 20 წამი. ოპა. აი, ოპა. ორი წუთი. საბა კლინჩი, საბა კლინჩი. ხო, მარცხენა მარცხენა გამოიქრე. აი ეგრე, კაია რა ეგრე. დაისვენებ ხოლმე ორი წუთი დარჩა. დავაი, კაია რა ეგრე, დაისვენე. ხელი შემოაგდე. ხელი კარგი. შემო. ოპა! გამო. დავაი. ხელი ყაცა, ხელი. დავაი, წავიდა. უი. კაი იყო საბა, კაი იყო. საბა. მარცხენა. დავაი, წუთი და 30 წამი. დავაი. საბა, კაი იყო, კაი ლექი იყო. ჩემია ხო. საბა, ცარიელი გაქვს. კაი რაუნდი არის. ერთი წუთი. კაია, კაია. დავაი, კაი, ზურგი აიღე, ეგრე. აი ეგრე, ფეხები შეკარე, აი ეგრე. საბა. დიდახში შაიდე, დიდახში შაიდე, დიდახში საბა, დიდახში ეგ ხელი. აი, კაია, აი, ბრავო, შაკო, ბრავო. გამოდი, მიდი, გამოდი. ავი მიატარე საბა და მიდი. კაი არის 25 წამი, 25 წამი. 25 წამი, დაიცავე. ამოდი, არა, დაიცავე. ისეთი 15 წამი. 15 წამი. ძალიან კაი ბიჭი. გამოტე, ეგრე მიდი, მიდი, ურტყი, 10 წამი. ურტყი მარცხენა ხელი. 5 4 3 2 1. ხელი მაღლა, როგორც ფანარი გააგართა და ბიჭო, ნუ ბარბარე საბა, დავაი. დაღლილია საბა. ხელი მაღლა წამი. ეხა ახლოს მიდი ეხა. მიდი ახლოს და კროსი იგივე. გადაახვე და კროსი. იდე მაგ მიდი, მიდი, ნუ ჩემ ორი წუთი და 10 წამი. ხო, ვიცი რა. კაია ეს, კაი არის, ფეხი ფეხი, აი ეგ კაი სტრაიკები, კაი სტრაიკები არის. აი კაია, კაია. კაია. მოაყო, გადაიღე. ფაითი გადაიღე. დავაი, ოპა, შენია, საბა, შენია. შენია, საბა. საბა, შენია, всё. დაიბიჭა, დავაი. აი არის, გაჩერდი და წუთი და 30 წამი. საბა, დაიჭა. ჩაკო, მიდი.. ზენია შაკო, მიდი, მიდი, გამო, წუთი, გატრიალდი შაკო. კაი არ, კაი არ, კაი არ. მიდი შაკო! მარჯვენა ფეხი გადააბიჯე. მარჯვენა ფეხი გადააბიჯე. საბა, მარჯვენა გადააბიჯე, საბა. შაკო შენია. არა უშავს, კაია, კაი, არა უშავს, არა შეიტანეს იქ, არა უშავს, არა უშავს. ფეხი გაუჭრე. საბა, მარცხნივ გამოწიე მარჯვენა და შევიგდარ. კაი, თავისუფალ ქურთი. კაი, ეს შენი რაუნდი არის, კაი არის, კონტროლი გაქვს. ერთი წუთი დარჩა. აი, აი, ეგრე გამოდი, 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 კაი არის. 50 წამი. თავი დაიცავი. დავაი, ოპა, ეგ არა, ცოტა ნელა, ცოტა. ნელა, ნელა. ნელა. აა, დატრიალდი, სახე დაიცავი შაკო. სახე დაიცავი შაკო. უნდა გავაჩერო, მგონი უნდა გავაჩერო. გაჩერ, გაჩერ. Stop, stop, stop the fight, stop the fight, stop the fight. Stop the fight. So, referee Data has called the stop to this contest in the second round of the fight by TKO punches to declare the winner, Saba the Godless Chitaladze. So I'm here with the winner, Saba the Godless. Tell me your thoughts about the fight and how do you feel? This is your second win in TFC and you didn't have win in over 3 years, and tell me what do you feel? რავი, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან მაგარი მეტექი არის. როგორც წესი პირველად ჩხუბობს და 90 კილოგრამის კატეგორიაში მართლა ვიტყვი, რომ ძალიან ნიჭიერი არის და რავი, ძალიან გამიხარდება თუ შემდეგში კიდე შევხვდებით. რაც შეეხება ჩემ ნიკნეიმს, თხოვე ჩემ მეგობარს შეიცვალა, მაგრამ ვერ მოახერხა. ლოდიშ გიხდით მაინც და რა ვიცი, ყველანაირ შევიცდები რომ გავიბრძოლისდე და ვისთანაც წავაგე ისიც ავანაზღაურებ. სამომავლო გეგმები ვისთან გინდა ჩხუბი? თუნდაც ზაფხულში, თუნდაც აპრილში, როდის ვინც იქნება. მნიშვნელობა არ აქვს. უფრო მეტი სული მიცემს. Give it up for the Godless. So I'm here with Shako, his debut in the TFC. I really want to congratulate you and tell you that it was a really good fight. You lasted 3 rounds, no, 2 rounds, I mean. Tell me your thoughts about it. How do you feel after your first fight in the TFC? Only thing I regret is that I lost. I wasn't expecting that my fighter would be so respectful to me. I got a little arrested and he got me on the ground. For the next fight, I'll be better prepared because I was just preparing for 2 weeks and I wasn't ready clearly. Wait for me, please. In April, fight card, I'll be better and I'll get my first win. Thank you, my fans, for supporting me. Thank you, my corner man, Luka. I'll do better and I'll respect my fight partner. Thank you very much for this great fight and debut. Thank you. Give it up for the City Boy, Shako! Bravo, Shako! Bravo, Shako. Ega..